Саламе, мемкуя Влади. Да ме Herbalife Nutrition-ის დამოუკიდებელი პარტნიორი ვარ. ხშირად მეკითხებიან რა შესაძლებლობებს იძლევა კომპანია Herbalife. როგორ აშენებენ აქ ბიზნესს და იღებენ შემოსავალს. ახლა ვიგეამბობთ ყველაფერს. უპირველესად უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს გაყიდვებისა და მარკეტინგის გეგმა. ეს არის ერთგვარი კარიერული კიბე, რომელზეც ასვლისას ჩვენი შემოსავლები იზრდება. Როგორ ვაწარმოებთ ბიზნესს? Პირველ რიგში ჩვენ ვყიდით პროდუქტს და ვემსახურებით კლიენტებს. Მეორე, ჩვენთან მოდიან სხვადასხვა ადამიანები, რომელთაც სურთ ან საკუთარი ბიზნესის კეთება ან დამატებითი შემოსავლის მიღება თავისუფალ დროს. ჩვენ ვასწავლით მათ ვეხმარებით წარმატების მიღწევაში, ხოლო ამ ადამიანების ბრუნვიდან კომპანია გვიხდის ჯილდოს დამატებით ანაზღაურებას. ბუნებრივია გაყიდვების გეგმის შესრულებას ესაჭიროება დრო და ძალისხმევა. აი როგორ მუშაობს ეს. ეს ჩემი მეგობარი მარინა. იგი სტუდენტი და ჩემი კლიენტია. Марина სარგებლობს ჩვენი პროდუქტებით უკვე რამდენიმე თვეა და შესანიშნავი შედეგიც მიიღო. Марინას მეგობრებმა შეამჩნიეს მისი ცვლილებები და მოინდომეს Herbalife Nutrition-ის პროდუქტების გამოყენება. Машин Маринам გადაწყვიტა გახდეს Herbalife-ის დამოუკიდებელი პარტნიორი. ჩემს მსგავსად. Მან დადო ხელშეკრულება კომპანიასთან, გაიარა ტრენინგები, ხოლო მისი მეგობრები გახდნენ მისი პირველი კლიენტები. როდესაც Марина დარეგისტრირდა კომპანიის პარტნიორად, იგი კიბის პირველ საფეხურზე ავიდა. Им თავითვე კომპანიაში შემოსვლისას კომპანიამ მას 25%-იანი ფასდაკლება მისცა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. ეს კი ნიშნავს, რომ ყოველი გაყიდვიდან ის იღებდა 25%-იან შემოსავალს. ამას ეწოდება პოტენციური საცალო შემოსავალი. Მაგალითად, პროდუქტი კლიენტისთვის ღირს 100 პირობითი ერთეული. Марина ყიდულობს მას 75 პირობით ერთეულად. მაშასადამე პროდუქტის 100 პირობით ერთეულად გაყიდვისას Маринას შემოსავალი შეადგენს 25 პირობით ერთეულს. Პირველ საფეხურზე ყველა პროდუქტზე ფასდაკლება შეიძლება შეადგენდეს 25-42%-ს. დამეთანხმეთ, რომ ეს შესანიშნავი დამატებითი შემოსავალია. ამასთან ეს მშვენიერი ეკონომია საკუთარი საყიდლების შესაძენად. Маринას მოეწონა საცალო შემოსავლის მიღება და ის უფრო აქტიურად უყვებოდა მეგობრებსა და ნათესავებს საკუთარი შედეგის შესახებ. მას სულ უფრო მეტი კლიენტი უჩნდებოდა. სწორედ ამის წყალობით რამდენიმე თვეში Марина გადავიდა შემდეგ საფეხურზე. Мас супервайзერი ეწოდება. Супервайზერის ფასდაკლება პროდუქციის მთელ ასორტიმენტზე 50%-ს შეადგენს. ეს კი ნიშნავს, რომ ახლა უკვე Маринას პოტენციური საცალო შემოსავალი ყველა გაყიდვიდან 50%-ია. მას შემდეგ, რაც Маринას შეუერთდნენ ნათესავები და მეგობრები, მან გადაწყვიტა საკუთარი შედეგების სოცქსელებში გაზიარება. ამგვარად მისი ცვლილება აშკარა გახდა სხვა ქვეყნებში მაცხოვრებელი ნაცნობებისათვის. ზოგმა მათგანმა მოინდომა პროდუქტის გამოყენება და ისინი გახდნენ Маринას კლიენტები. ზოგი კი ბიზნესით დაინტერესდა, ამიტომაც ისინი გახდნენ კომპანიის პარტნიორები. ახლა უკვე Маринას გაუჩნდა პარტნიორები სხვა ქვეყნებში. ამ მომენტიდან კომპანიამ დაიწყო Маринასთვის პროცენტების გადახდა მისი პარტნიორების ყველა შეკვეთიდან. ამას საბითუმო შემოსავალი ეწოდება. ესაა განსხვავება Маринას 50-იანი და მისი პარტნიორების ფასდაკლებას შორის. პოტენციური საბითუმო შემოსავალი შეიძლება მერყეობდეს 8-დან 25%-ს შორის. Маринას შემოერთებული მეგობრები ასევე არიდგნენ ერთადგილას, რისი წყალობითაც რამდენიმე თვეში ისინი გახდნენ სუპერვაიზერები და ახლა მათი ფასდაკლებაც 50%-ს შეადგენს. ამ მომენტიდან კომპანია იწყებს Маринასთვის 1-დან 5%-ამდე თანხის გადახდას სამთავრობაში ყოველი აქტიური სუპერვაიზერის ბრუნვიდან. ამას ეწოდება მომსახურების ანაზღაურება. ჩვენი კომპანიის ოფისები ფუნქციონირებს მსოფლიოს 90 ქვეყანაში და არ აქვს მნიშვნელობა, სად ცხოვრობთ თქვენ ან თქვენი პარტნიორები. კომპანია ყოველთვიურად გადაგიხდით პროცენტს აქტიურ სუპერვაიზერთა სამთავრობაში თითოეული ადამიანის ბრუნვიდან. რაც უფრო მაღლა ახვალთ გაყიდვების გეგმის მიხედვით, მით უფრო მაღალი შეიძლება იყოს თქვენი შემოსავალი. აი ასე მუშაობს ყოველივე. ამიტომ, შემოგვიერთდით, ისწავლეთ და წარმატების გზას გაუყევით.